არსებობს იდეალური ასაკი, როცა შეიძლება რომ ადამიანი აიცრას და ეს ასაკი არის 10-დან 12, 10-დან 13 წლამდე და ვისთვის არის ხელმისაწვდომი. 10-დან 26 წლის ჩათვლით მამაკაცებისთვის და 10-დან 45 წლის ჩათვლით ქალებისთვის. თუმცა არსებობს იდეალური ასაკი, როცა შეიძლება რომ ადამიანი აიცრას და ეს ასაკი არის 10-დან 12, 10-დან 13 წლამდე, რადგან ამ დროს ადამიანებს ჯერ სქესობრივი ცხოვრება დაწყებული არა აქვთ და რა თქმა უნდა ჯობს რომ მომზადებული შეხვდე ადამიანი ესეთ ვაქცინას. ეს ვაქცინა გვთავაზობს ეგრეთ წოდებულ lifelong immunity-ს, ანუ ერთხელ რო დაამთავრებ ვაქცინაციის სერიას, ითვლება რომ ცხოვრების ბოლომდე დაცული ხარ და რევაქცინაცია მოკლედ არ გჭირდება. მესმის რომ მშობლებისთვის ხშირად სენსიტიური თემა არის, რო ეუბნები რომ 10 წლის ბავშვი უნდა ავცრა, მე ეხა სქესობრივი გზით გადამდებ დაავადებაზე და შენი 10 წლის ბავშვზე ამაზე საერთოდ არც გინდა რომ იფიქრო და ძალიან ლოგიკური და ესეთი ბუნებრივი რეაქციაა, მაგრამ ეს ემოციები ჯობს რომ დროებით გვერდზე გადავდო და დავფიქრდეთ რა კარგ საქმეს.